სადაც ოქროსფერი მზის ქაფია, თორღვაის ცხენი იქაბია, ჯაჭვი ძაგანისა მიაბნია, ჟამა გზაბილიკებს უცნობს. მე ცხომ ვიძახოდი ღვთის კაფიას, მტერი მამულისა მიკაფია, სისხლი წყაროსავით მიხაპია, იმედი ხომ ერქვა მუცოს. ღმერთო, ძე ღვთისაო და მარიამ, მტერი მოყარე მთავარია, ჩემთან არც ერთნი არ არიან, ყველასთვის გამხდარო რუცხო, მეტავრა ხმა და რაზარია, რა გოდება და თავზარია, მუცოს ბეჭები გაბზარვია, შამისგან ძლეულა მუცო, სურდა თაკუნები ურწეველი, მტერი არ დარჩა უწეველი, წასული თავბედ უწყებლელი, ქართლს მტერი ეყოლება ნურცო, ასე ურღვევი და ურყეველი, მტრისათვის ხარკის უძლეველი, გაუტეხელი და უძლეველი, ჟამისგან ძლეულა მუცო, სადღაც ლამპიონთა ღაღანია, სადღაც ცეკვაა და არღანია, სადღაც ვაჭრობაა გაგანია, ვიღაც მდიდრდება და წუწკობს, აქ კი აღარც თორღვა ძაგანია, აღარც ფარშუბების ჭახანია, შველელს ელოდება რახანია, ბეჭებ გაბზარული მუცო.